თუმცა ბუნებრივია გაცილებით მასშტაბურია ის ზიანი, რასაც არა მხოლოდ საქართველო, არამედ მთელი მსოფლიო მიიღებს, თუ კი რუსეთმა კიდევ ერთხელ გაბედა უკრაინაში შეჭრა. ახლა ყველა თანხდება იმაზე, რომ მსოფლიო ქვეყნებმა რაც შეიძლება სწრაფად უნდა გამოაცხადონ იმ სანქციების სია, რომელიც რუსეთს დაუწესდება, თუ კი ომი დაიწყება. თუმცა აქ ბევრი თუმცა ისმის, დღეს ევროპა მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული რუსულ ენერგორესურსებზე, რაც კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს სანქციების სიმკაცრეს, რადგან როგორც წესი ეკონომიკური სანქციით ორივე მხარეს არალდება, როგორც მისი დამწესებელი, ასევე სამიზნე ქვეყანა. ეს არის უპრეცედენტო სამხედრო პოლიტიკური შანტაჟი ევროპის მიმართ, ევროკავშირის მიმართ, ნატოს მიმართ. აუცილებელია უმკაცრესი შეფასებები და არამარტო შეფასებები, ამ შემთხვევაში გადაწყვეტილებები როგორც ევროკავშირის წევრი ქვეყნებისგან, ესეთი ერთობლიობით, ასევე ამერიკის შეერთებული შტატებისგან და რა თქმა უნდა ნატოსგან. ვინაიდან ერთადერთი რაც რუსულ აგრესიას შეაჩერებს და დაიცავს უკრაინას და არამარტო უკრაინას, არასევე საქართველოს ჩვენ ქვეყანას, ეს არის უმკაცრესი მიღებული ზომები მსოფლიო თანამეგობრობის. სხვა შემთხვევაში პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ის რაც ხდება უკრაინის საზღვართან შეიძლება ძალიან დრამატულად განვითარდეს და არ არის გამორიცხული, რომ აი ამ დრამატულ განვითარებაში მთელი, მე ვიტყოდი, სპექტრი ჩვენთვის არასასიამოვნო და მძიმე შედეგები ასევე გადმოვიდეს საქართველოზე.